მოგესალმებით, პატუცემულო ტელემაყურებლებო. Დღეს ტელეკომპანია Argos Ether-ში მოვიგადაცემა ციკლიდან 45 წუთი ალიკო გაგაურძესთან ერთად. Მინდა წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც ისაუბრებს ძალიან საინტერესო სპორტის სახეობაზე, ბატონი მალხაზ ჩაჩანიძე. Ეს გახლავთ კრივი სახეობა, რომელშიც საქართველოს ნამდვილად აქვს ტრადიციები, ყავს ჩემპიონები და მე ფიქრობ საინტერესო უნდა იყოს ჩვენი მაყურებლებისთვის თუ რა ხდება კრივის კუთხით ზესტაფონში სწორედ ამ თემას, ამ საინტერესო საკითხს ეზრუნება ჩვენი გადაცემა. ბატონო მახაზ, მინდა მოგესალმოთ და მადლობა მოგახსენოთ ისე რომ დრო გამონახეთ, გვეწვიეთ ჩვენ გადაცემაში და იმეც ვიტოვებ, რომ აწი ჩვენ ძალიან ხშირად გავაშუქებთ საკრივო ამბებს, საკრივო სიახლეებს. ბატონო მახაზ, მოდი ასე დავიწყოთ ახლა, რა თქმა უნდა, ტრადიციების გარეშე არაფერი არ არსებობს, მათ შორის არ არსებობს ვაც ზესტაფონის საკრივო სკოლა. Როგორ მოვედით აქამდე, ზოგადად რომ გავაცნოთ კრივის, ზესტაფონური კრივის ისტორია ჩვენს მაყურებელს? Ეხლა კრივი არ არის ხო შედარებით ახალი სახეობა, თქვათ არ არის ხელა ისტორია, როგორც თქვათ შეიძლება სპორტის სახეობა, შეიძლება სპონტანურად ვიღაც ჩუბობდა, მაგრამ აი ეს ორგანიზებულად ვიძახი და საინტერესო იქნება რომ მიმოვიხილოთ მოკლედ ჩვენი ქალაქის საკრივო ისტორია, როდიდან დაიწყეთ და საიდან მოვდივართ და ვინ მოგვიტანა აქამდე სპორტის ეს სახეობა? კი ბატონო, მოგესალმებით ყველას. Მე მინდა შევეხო ზესტაფონის მცირე სახით კრივის ისტორიას. 60-იანი წლებიდან ენვერ ქელბაქიანს ჩამოუტანია კრივი საერთოდ პირველად ზესტაფონში. შემდეგ აგრძელებს გურამის ჟღენტი, დიდებული ადამიანი, როგორც პიროვნება პირველ რიგში, თავის სახლის მქონე შეგნებული კაცი და იმის შემდეგ მოგეხსენებათ იმ პერიოდში, როგორც ვთქვათ, იატაქვეშ მიმდინარეობდა ეს აგზალული სპორტი, იყო კრივი ძალიან რთული სპორტია და საბჭოთა პერიოდი დიახ იმ პერიოდში. შემდეგ მოდის ედისონ სალაძე, გარკვეული წლები იყო მუშაობდა ამ საგესე კრივს ავარჯიშებდა და შემდეგ დემური დეისაძე. ეს ხდება 90-იან წლებამდე. 99 წელში, ესე იგი ოქტომბერში ჩამოვიტანე ოფიციალური სახით განათლების სისტემით, განათლების სისტემასთან შედიოდა იმ პერიოდში სპორტი და ჩამოვიდა 90 წლიდან გაიხსნა სპორტულ სკოლაში კრივის სექცია ოფიციალური სახით. ასე რომ ვთქვათ. ძალიან ბევრი მოყვარული ყავს სპორტს, მოიხსენებათ არის რთული კრივი. ახლა მე განსაკუთრებულად არ გამოვყოფ იმას, როგორც ახლა მე მოკრივე და ჩემი სპორტი. მაგრამ მიუხედავად იმისა, არის ძალიან რთული სპორტი. რო ვთქვათ, 90% უნდა ყველას გახდეს მოკრივე, მაგრამ შემდეგ რო დაიწყეს ვარჯიში, თავისებური წესები და დატვირთვას მიიღო. პროცესს ვერ უძლებს. აი დიახ, ხო, იმის შემდეგ უკვე ბოლოს ფინალში გადის 10% მაინც, ასე რო ვთქვათ. ყავს საკმაოდ კარგი ბიჭები, აღზრდილები ამ ხნის განმავლობაში. თავიდან ეხლა სიმართლე რო ვთქვათ, ყველაფერი არის ფინანსთან დაკავშირებული და იმ წლებში 90-იან წლებში მოიხსენებათ რა მდგომარეობა იყო, სულ უკან და უკან იყო ქვეყანა, უკან მიდიოდა რამე და მაგრამ ჩვენ არ გავჩერებული ვართ, არ გავიუქმები ეს სახეობა, რომ მივიდივართ წინ, მივიდეთ ნელა-ნელა და ყავს გამოსილი მოგრივეები. აი იმ პერიოდიდან ლაშაბულას ავიღებ. ბელარუსის სახელით გამოვიდა, მსოფლიო ფინალისტი გახდა. ხო, ეს არ არის ახლა პატარასაკეთ საკითხი. როგორ მოხდა ბელარუსიაში? როგორ მოხდა? აქ ვინაიდან ძალიან გაჭირვება იყო და რამე გავაგზავნეთ ბელარუსიაში, ბიზა გავდა იქ, აი და გადავიდა იქ, ჩამოყალიბებული მოგრივე, საქართველოს ჩემპიონი იყო ჩვენ. თან დაიწყო? დიახ, დიახ, ნოლიდან. ჩვენ თან დაიწყო და წავიდა და მიაღწია შედეგს. ასევე ყავს ახლა არიან რუსეთშიდაც არიან ჩვენი ბიჭები და ახლა შევეხოთ აქ. რა თქმა უნდა, მე მინდა რა გკითხოთ ახლა ბატონ მალხაზ, სანამ ბევრ სხვა თემას შევეხებოდეთ. აი დღეს ახლა ბავშვებს ავარჯიშებთ, რამდენად მასობრივი არის, რამდენად არის ინტერესი, სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ იმაზე თუ რა შედეგებს აჩვენებენ ბიჭები, რამდენად არის ინტერესი ზოგადად? ინტერესი არის ძალიან დიდი. აი მეორე წეღანას ვახსენე, კრივი უნდა თითქმის 100%-ში 90 მოგრივეს რა, ასე ვთქვათ. ინტერესი არის და შეიძლება რომ ვიმუშაო ამ საკითხზე და მეტი შედეგი მივიღოთ. ეხლა მან ადრე 2 წლის წინ დავნიშნეთ ერთი აი გურამის ჟღენტის ბიჭი, მოიყვანა პატარა იყო და ჩამაბარა და
ერთობლივად ვზრდიდით ასე ვთქვა და დღესდღეობით მწვნელია ჩემ ტრანსპორტულ სკოლაში მუშაობა. რამდენი წელი გეხმარებათ ამ პროცესის წარმოებაში? ერთი ეს არის დავითი ბატონი დავითი, ჩემი გაზრდილი მოსავლი ასე ვთქვა და მეორე გიორგი ჩემი შვილი ახალი დანიშნული არის ახლა სპორტულ სკოლაში და მე მგონი ახლა სამი კაცი უფრო მეც გავაკეთებ ვიდრე ერთი ვაკეთებდით. Tunca, când am o stilă vasul ziare, te salvat pas da o debel la gațari ba. Rad ma unda, rad ma unda. Zalian bi urișo ma unda. Zalian bi didi da, e să iei pas da o debel iar. Ram de nasac și avarti șept, vadon marcas da. Șezgudul huara era mi-a sa gândit cu ata ai rodi dar n-ari uprian rot ai. Șezgudul i ari se hlai, când am din are rom, mocrive, unda i go, roațlis, hrațlis, mai se hlai, are ari hlai seti sportilor ragaț. Rom, au ucis unde ai tu sau ceva, dar ești la ceva pirul egal să le vizi cu asta, cum am unde? Rad să adre ceaie meu, au ucet hesi, iar rom, mie ceva da, mi-e de gamă sile vas mihep, cu asta înșe dar evit. Rad să adre da, izgă, su ucet hesi, ma gram. Ai mesa, mi-e o treglasi, dar nu cu ai tu sau ceva, pe rasa țxnida, inax sau reps, da, u proargam o dispuce, e mușaoba. Rașe de gebiga, cu tva domnul Haz, rașe de gebiga, cu tkens axdileps. Respublicul ședințe vepsi, am de nătxirat monatile opt, este interesant. Respublicul toni vepsi monatile opt, ședințe bise da gura tăsăt cuat, pina setan da istam, da găbșii rebuli. Mămi da, vădone alego gausva, xaz imd gomare obasrom. Țeni crivi, aris zuirat girebuli asăt cuat. Niu xeda vădimisă u pasu aris, colașim magram. Ერთი გვირიანია ჩვენი გასვლა რა ტურნირი რა რო დარდება ოფიციალური რაც არის ერთი გვირიანი ესე იგი 4 ღამე ვათებ სასტუმროში 5 დღე მიდიხარ სასტუმროს ფული კვების ფული გზა და რამე და ეს დიტანხანს არ არის დაკავშირებული სხვა სპორტი ახლა ერთ დღიანი თუა დაუშვათ და მიდის 10 კაცი 12 კაცი სიტყვაზე და რამე ჩვენ ამას ამის შესაძლებლობა ცოტა ვიჭის რომ დიტანხანსთან არის დაკავშირებული ესე იგი შობელს რისი გაღება უწევს ახლა შობელს ახლა შობელს რა ვიცი შობელს ახლა ისე ხდება ხანდახან რომ რომელიც კარგი ბიჭია კარგი მომზადილია და რამე ახლა შეიძლება 2-ზე მეტი 3-ზე მეტი არ იყოს ახლა საშუალება ხო ერთხელ დაგაფინანსებს მეორედ მესამედ და ძალიან ხშირად გვიზავს ხოლმე გასულები რამე და ალბათ უპრიანი იქნებოდა ეს კაი სპონსორის გამო ჩამას შევეხო კი ბატონო ამას მე ეს მოგახსენებ შედეგები თუ გვაქვს ისეთი აი რამე გამორჩეული თქვა ჩვენი გამორჩეული შედეგები მე ახლა მე ვიტყვი რომ აი ცოტა ეგე ცოტა უკანა ასაკს ვიტყვი მე ახლა ხავს ბიჭები რომ არის ჩემი შვილი მაგალითად ორჯერ მე საერთაშორისო მოიგო საქართველოს თასი მოიგო და ერევანში მსოფლიო პირველობაზე დაუშვეს და ველოსიპედზე ტრავმა მიიღო და ვერ მივიღეთ მონაწილეობა და ძალიან ეხლაც ვიცი ძალიან წუხარ ამ საგიც მაგრამ რა ვიცი რა წერია ეს წერია ასეზავერშეცვლი ხო ხო საერთაშორისო ტურნირის ჩემპიონები საქართველოს ჩემპიონები შარშანწინ შარშან ჩავადარეთ საქართველოს პირველობაზე ესტაფონში ჩვენი ბიჭები გახდნენ ბადრი ტყემალაძე ჩემპიონი გავიხდა ჩვენი შარშან მე გიორგი ხუჭუა მეორე ადგილზე გავიდა საქართველოსზე ვერცხლის მედალი აიღო ჩვენი სკოლის ბიჭებმა და ევროპის ჩემპიონი გახდა ტატო შარიხაძე შარშან ევროპა ჩადარდა თბილისში ჩვენთან აქ ეს ასაკობრივი ევროპა ხო ეს მოსავლეები სკოლის მოსავლეები ძალიან კარგი ხო ბატონო საინტერესო თემაა ისიც აი მე ვიცი რომ თქვენ ძალიან ბევრს ზრუნავთ იმისთვის რომ აქ იყოს ესტაფონში ტურნირები და რამდენ ტრანკულად გარდაცვლილი ბიჭების ხსოვნასაც მიაგებთ პატივს ამ ტურნირის ჩატარებით ჩატარდა მოგყვეთ როგორ ხდება კი ბატონო ეს არის დაუვიწყარი ამბავი როგორც იტყვიან გულსადკენი არის და ძალიან მადლობა ამ კითხვისთვის და მე მინდა რომ მართლა გულთან მიტანით ამბობ რომ ჩვენ ზურა დეგანოსის ტურნირს ვადარებთ ყოველ წელიწადს ოფიციალური სახე აქვს მიღებული და შარშან დაგვეღუბა კიდო კარგი საქართველოს ჩემპიონი ბაჩუკი ყაზაიშვილი რომლის ტურნირსაც წელს ახლა ფედერაციას მივაწვით მონაცემებს რამეს ყველაფერს და გაისიდან იქნება უკვე ოფიციალური მთელი საქართველო მიიღეს მონაწილეობას ამ ტურნირებს. ამ ტურნირებს ძალიან კარგი. და რომ მოვიგონოთ. ინფრასტრუქტურაზე მინდა გკითხოთ ბაძონ მახაზ, აი პირობები რამდენად არის თქვა. ეხლა თითქოს შეხედავ კრივს რა პირობებია და მაგრამ როგორ რჩება ხო? ეხლა რინგი და ის მარტო თქვათ აი ზოგადად რამდენად არის პირობები? რაში უნდა მოუმატოთ, რა უნდა გაუმჯობესდეს თქვა? სტრუქტურას რაც შეიძლება ითქვას
მართლა ძალიან წვალებით მოვდივართ აქამდე რომ ვიტყვიან და ეხლა ორი წლის უკვე მეორე წელიწადი არის განმოგვეცა და ახალი დარბაზი მოსავლი ახალგაზრდობის სახლში გამგეობა გადმოგცა როგორც იქნა მოგვეცა ყურადღება თქვენგანაც და გვაქვს ასე ვთქვათ ჩვენი რინგი და ჩვენი კუთხე რა და ნუ ახლა ნელა-ნელა ვეწყობით და ნელა-ნელა რაღაცას გავაკეთეთ ალბათ ყველის ის ფინანსებთან არის ყველაფერი და ეგეც ფინანსებთან მივდივართ ხო მაინც ასე რომ ჩვენი გვაქვს უკვე საკუთარი კრივის დარბაზი გვაქვს ძალიან კარგი აი ეს ზესტაფონელები ხა სულ მოყვარულებს ჩუბობენ თუ პროფესიონალებს ხوار ყავს პროფესიონალებს ერთი ყავდა აი ხლა ამ წუთში რუსეთში და დაანება თავი ვიგებდა რაღაც ბრძოლებს ხოლმე და რა ვიცი დაანება თავი განაჩენი ახლა მოყვარულებს ვიარ ძირითადად კი ბაზომ ხაზაი თქვა გავრცელებული აზრი რომ კრივი არის მარტო ძლიერი ბიჭების სპორტი. ალბათ ეხა გარკვეულწილად ეს შეიძლება ესეც იყოს, მაგრამ აი თქვა საშუალო მონაცემების ბავშვია და უნდა მშობელს რომ ელემენტარულად ხო ჯამთელი გაიზარდოს რაღაცა და ალბათ ეს სტერეოტიპიც არ არის ლადმასე რომ მარტო ძლიერი ფიზიკურად ძლიერი ბიჭების სპორტიც არ არის ხო კრივი თქვენ როგორ ფიქრობთ? კი ბატონო. მე იმას ვიტყვი რომ ვი როგორ მიჩერები ახლა არ ვიცი მე ამ საკითხ და რამე მაგრამ თავარი ის არ არის რომ გახდე მოკრივე დაუშვათ და ვიღაც იყო პირველი ნომერი და ვისაც ხელს მოუქნევს სიტყვაზე და არა აქ ჩვენ თუ ვასწავლით იმ ჩულს ასე ვთქვათ კრივის ენაზე იმ ორთაბრძოლას იმ პირველში იმას ვასწავლით რომ სად უნდა გამოიყენოს და სად არა მოგეხსენებათ რამდენი შემთხვევა არის ისეთი რომ სპორტსმენმა ვერ მოზომა და უველურ შემთხვევაში კი დამთავრებული ასეთი შემთხვევები მითუმეტეს მოკრივისგან და რამე ამას ჩვენ პირიქით გძალავთ პირველში ჩვენ ბიჭებს ვასწავლით რომ იყონ კაცები, იყონ ვაჟკაცები და დათმონ ის რაც შეიძლება, რაც შეიძლება მინიმუმამდე დაიყვანოს ის აღელვებული კაცი და რამე არ შეიძლება მისი გამოყენება უტაქტოდ ქუჩაში. მაგისთვის არსებობს 4 ბაზარი თქვა რინგი. გარე დაცვაგიცავს შეგენაცვალე თუ შეგიძლია იმუშავე, იჩუბე, აგაწევინე მე ხელს მედალს მოქცევა და ტაჟ დაიგრევე და იქ არ შეიძლება ჩუბი და რამე მაგი გამორიცხულია. ბაზომ ხაზ არ შემიძლია არ შეგიკითხოთ აი თანამედროვე ტექნოლოგიებმა მე ვფიქრობ სრულად შეცვალა მოზარდის ფსიქოლოგია და მისი მიდგომები ზოგადად იგივე ვთქვათ აი მე შედიან ასაკში ჩვენ ახლა ამას ვერაფერს რა თქმა უნდა კარგია სწავლა მაგრამ იგივე ვთქვათ ეს რეპეტიტორები თან სიარული თუნდაც აი თუნდაც ის რომ ვთქვათ ძალიან მიეჯაჭვა მოზარდითაობა ამ სოციალურ ქსელებს სხვა ტექნოლოგიებს სხვადასხვა და ამ შემდეგ ეს არ გიშლით ხელს ყველაფერი და თარ სორი ბზანება ძალიან ესე იგი რომ მიტყვიან რადიკალურად შეიცვალა დაუშვათ 4 წლის წინ რომ იყო კიდე იმის მერე იმისო და იმის წინ რომ იყო კიდო და ეხლანდელი ძალიან შეცვლილი არის ამ კომპიუტერიზაციამ ძალიან შეცვალა ახალგაზრდობა კომპიუტერიდან გადმოვიდა მერე ტელეფონი შემოვატანო და ესე შეიცვალა რა რომ აღარ აინტერესებს იმდენი აინტერესი არ არის რა მე ასეთ შემთხვევაც მქონდა რომ გახდა ჩემპიონი ერთი ჩემი მოგრივე და ლელოში გახდა ჩემო ბატონო და მივაწოდე და წაიკითხე მეთქი და არაო მითხრა მივაწოდე და ჩახე და გამიგე და სახელი დაგვე რომ წაიკითხა მომცა უცევის რა ქვია გაზეთი და წაიკითხე მეთქი შევეკითხე და პატარა კურიოზ მოგივიყვები ახლა. კი, წავიკითხე, მომითხრა. აგერ წერია ჩემი სახელი და გვერდ ამიდოთით ზედის არ დაუკითხე. ის არ აინტერესებს ახლა რამე. ასეთ შეფთვებიც არის რა. ნუ აბსოლუტურად. რა არის ის ტურნირი, ბატონო, ახაც რასაც აი უახლოეს მომავალში ხوار გეგმავთ რამეს, აი დაგეგმილი გავს. კი, დაგეგმილი. მე მინდა საერთაშორისო ტურნირზეც მიდი. დიახ, მე მინდა აღნიშნო ერთი ფაქტი, რომ ჩვენ სპორტულ სკოლაში გვაქვს სექცია და მეორე გაიხსნა კერძო კლუბი ბლექსი და სათავეში ჩავიდა მოგრივე გოგოლიძე, კარგი ბიჭი და სხვათაშორის ზესტაფონს ახლა მე საჯობდი ხოლმე ახლა შეჯიბრებზე რამე, მაგრამ ახლა ოფიციალური სახით უკვე ზევიდანაც მოთხოვნა არის მოსული და რამე და ყავს უკვე მსაჯი არის ყველა შეჯიბრებებზე ესე იგი ზესტაფონს ერთი წარმომადგენელი ყავს მსაჯი ჩვენი მსაჯი ესე იგი მარტივად ვერ დაგჩაგრავენ ესე დიახ დიახ ვაქვს რომ იმედი რომ რაღაც უფრო მეტი შედეგი გვექნება აწი და
ai es tato Sharikadze, lekshi varishobs akhla amtsotshi lekshi varishobs masan ertat tato me evropis chempionat evropis chempioni gakhta tbilisi da me minda davanonso ro mas autsileblat moizot am studiashi me bevri evropis chempioni ar uqavs am patarakalakshi da is svanari dafasebas saqiroben bazo malkhaz autsileblat unda shevekhot ta ratkma unda gverts vera uvlit sponsorul temas, romelic, întoro, ăla sportci, armateva, ce deva finanțe, vida, tu aris, an, tu elo debit rames, ani cneva, radcum unde ai sport scola, tau izgasa că trebuie să cate, sunt magrama, ai tot ametit, rot, cu atma uzi do ce încherzi o sectori, tu ari inițiative, birau, ești cu milioane de organizații, arat ce e leva, mara, ai rogorari, rogor, gase, sakit, hidrezo. Ძალიან ძალიან სუსტად არის მაგრი რა რო თქვა. დღეს სპონსორი თუ არ ხავს ნებისმიერ საკითხში უკვე ცოდვაა რა ის ადამიანი რომელიც აი როგორ ითხრათა სპორტული სკოლა ძალიან უნდა რომ ყველა შეჯიბრზე დაგვაფინანსოს და ძალიან უნდა რომ ბევრი მედალი მოვიტანოთ ჩემო ბატონო და სახელია და ჩვენი ქალაქის და ჩვენი ამიდან მაგრამ არ ახო სპონსორი რა ვიცი ახლა ყველა შეჯიბრებას ვერ დააფინანსებს გამგებობა ნახდათ ეს რო თქვა ახლა არ გამომიმოს მართალი თუ კი ვინმეს დააინტერესებს რა ვიცი პატარა ხელს წაგვიგრას ასე ვთქვა წელიწადში სამი შეჯიბრით რომ დაგვაფინანსოს შეიძლება იმ სამ შეჯიბრზე გამოიცეს ერთი წერტილი ნომერი ისეთი რომელიც საომლო სოფლიოს იგებს და იქ Adava, imi Olimpiada. Adava, ma ca sa eta shorso tunizde rasapire. Ta imi utsro seriozul chana fikri ase. Ki, ki, ki. Sa idan shemuzle chamo uqanot. Ki. Ta ram khela asak shi ikneba es skola skola. Es ikneba skolnedeli asagi ikneba. Sakartvelos pirulobebits ukve dagegmili guaks zestaponshi. Ertobli vart baton gogastan ertad. Mushaobt am sagitse da dagegmili guaks. Ekhla Am epidemia, am helișe vișala, zan, am telis, sopliuș, ahteba, kipheda, tramveda, mertman ukna, sa se gardzel, zalba, talak deba, dar ameda. Se staponi, sa eta șor să tunis, va dare, va da gegmili, federația asta, șeta hoibuli, va tu gleda, mi-am goni, ce va dare, tam as rugur să-l dare. Sportista sa hleși, tu sportista. Sportista sa hleși, ce tam se staponi. Da, sa idan și guzile, ce am uit, mano, Azerbaidjan. Tel se Europa, tel Europa, da uric deba, debule bebi, ce am uit, mano, da, Rabi, surveli, vin țicneva, virus, mona zile, vă las. Am cargi. Pardon, Marcaz, mă mintea și eu hot viton ai zesta pomul lui Crivis perspectiva. Si patara ta oba, rogorim, mogu de istu, cuatro melțe, eha, itzkeps, cuatro arața, ai tușe leba, mati imedi, ponde, sloi, titule, medlebit ca guahar. Ki, ki. Ai nagdat getuidom, es patara ta oba modis, nici ieri. Asep. Ai nici ieri modis, da. Etcoba ucerom, ეხლა კრივი ისეთი სპორტია, მარტო ნიჭი იმას ვერ გაკაჩავს. კრივი ისეთი ბირთვი არის, იქ ნიჭიც უნდა კონდეს, აზრიც უნდა კონდეს, ძალაც უნდა კონდეს და რა ვიცი, გამძლეობა, ტექნიკა, ტაქტიკა შემდეგ და შემდეგ მოდის, მაგრამ არიან პატარა ბავშვები, რომლებიც მართლა ეტყობათ რა, ის სასკვერავში რომ მომავალი ჩემპიონები გახდებიან. კი. კარგი თავობა მოდის. ძალიან კარგი ამის მოსმენა. ბატონო მარხაზ, ახლა რა თქმა უნდა სპორტულ მედიცინაზე იწერება ტომები და ყველა მოკრივე კიდე სპეციფიური სპორტია, ხო? როგორი არის რეჟიმი ზოგადად მოკრივის, ანუ სპეციალური კვება ჭირდება ალბათ, ხო, აღდგენები. სპეციალური კვება ყველა სპორტს ჭირდება თავისებურად მიდგომა, მაგრამ როგორც ასეთი ახლა ჩვეულებრივად იკვებება სპორტსმენი, მაგრამ ეს არ უნდა გაექცეს. ო, ერთია, ეგ აი მას უსვავ ხა ზუსტად თქვენს ერგვებით ამ საკითხში. Როდესაც კრივი რთული იმიტომ არის, რომ წონას ვიკავებთ ჩვენ. ხო, წონას ვიკავებთ, გაიგე. და ამ წონას რომ დაიქ შეიძლება დაიკლო 4 კილოგრამი, 5 კილოგრამის კი გვიწევს. და წარმოიგინეთ, ახლა 5 დღის განმავლობაში მიდიხარ შეჯიბრებას და ყოველ დილას უნდა ჩააბარო 50 გრამი რომ გაქვს ზედმეტი ამ ამორიცული ხარ შეჯიბრიდან. აა, ნუ ზართული. ხო, და იქ უკვე რომ მივდივართ მე მაგას ჩვენ სპეციალური წონის საკლები გვაქვს და ვაკონტროლებ და რა შეჯამოს ჩვენ თვითონ წმელები. აა,
Vasalit, ai mis mihedit, va glebi nepțonas. Da. Bădăm ahaz, eget s-a interesat temarist, tuatai, zogada, da, tam, tuatai, mevarm șobeli, dam șoblis, gada, sahedit, dam roșehedo, ai clipșevi, da, baușvi, normaluri, ai, tuat, cargia, scoli, sa sakši, ai mirerea perspectiva, tvili și unat zau vide, sa, da, o colaborie, ce, da, keha. Da. Ai, vova, da, ușurat, patara, baușvi, da, am sport, cauzul, asta, tuat. Da, bolon, da, nu, teli. Scolandeli, Sanamaris, Aris Cemguerci, izdeva, da, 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 Calași, da, pe la regiune și bausta, mereu pe. Vidis, ca da, din mere, sa salele ta. Cartul lui Crevis tradiție, zemind, da, kit hot. Chirodon, hazai. Pactelul tradiție, pe coache, ha treșele, mai se cede că pe nacleva, cu a crogors, cu a sota adre, cu a maga meha. Rogorgi da, e harah se no, Gheorghi Gandelaghi, rogorgi da, harah se no, cu a rauci, am ira gata, robelit, campioni gata. Sonevuli. Garda aici, voilà. Cianturia, olimpiuria, obagogoladze, da. Iba tonul, iba tonul. Rasit, randina tradițiul lui Erivat, Crivis, Kutrit. Ce în mogă să ne bat, Eri, Patara Erivat, Magram, Sagmaut, Crima Gait, Hauge, Sahelero, Arian, Kwernebi, Ganvitareba, Dikwernebi. Ce mă bat tonul? Romlev Sac, Aragat, Sopliu, Championebi, da, Olimpiada, Zedmedie sau Varida. Ce ne hla, ori, prizoriu, ca Olimpiu, Paliani, Ramazi, da, ce ne poteli. Tantuli. Me, ai mă spui codiro. Crivi Aris, Rtuli Sporti, Magram, Cartwells, Arga Ucirde. Arga, tu, Helișeț, Gobeek. Aha. Ai, Vladimir Cianturia, ce-am făcut și gazda, dar romit cu ea, argi bici, argi pirone, vrame, da, era olimpiuri, prizori, ca asta, ca să arari, ca să roba, arari, ca olimpiada zime de arar se va sara pe lucru, ho, sporci. Ho, da. Analogiuri, ari se hla, ce tan, vice vida, i se scoata șoris, ce nu federația mea, sahla, va domni David Ciglauri, ce nu federația prezidentului, da, halgaz da bici aris, mondomili bici aris, Salian, da, argi, momovalia, imistris rom, ai, matla, gamocedos, centaner, da, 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 olimpiuri, campioni, da, prizori. Ძალიან კარგი. Თქვენ კარიერაზე მინდა გითხოთ ბატონო ახაზ, აი პირველი შეხედვა, როგორ შემოვიდა ეს სახეობა თქვენ ცხოვრებაში და აი ზოგადად თქვენ კარიერასო გავყვეთ, თქვათ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა ზოგადად. Rudidan da izgled, sa se tot caribze picri, da, mele si ia rudidan. Si, bata, nu, me gahlavat, cia tureli, cia tureli, da, vibade, da, cem tam sahla na hlos, primim ta sahli goda, gahih sna ih temul, lotki pa inzem gah sna grivi, da, e greve, ce aveți eret, robor si ima si, poci gada e bulir, surule, ce ilia ce aveți eret, gahih, analogii vrim ohta zusta, da, teli ubani, e zei, teva ari goda, arba si, gaz, bagar e bulir, da, nu e li, ai rogor gître, ești la tertmete vigabi, care te nebuni, ubni, da, da, ucit sam. Rasa scuie, bolo, hiltat manam, de la... Orgel, sacatul lui Mahogebului, scoată scoată turnire, mașina mă se nebat, s-a ajutat ca și rigo, da? S-a ajutat ca și rigo, da? S-a ajutat ca și rigo, prizuiori, ca și rigo, da? Da, da, e mai sis periodii, o, e mohedrar tuli, o, soplioze, da, e maze, da, e maze. E regimii, o, iseti. Da, ai rama interesiv se hla, anu. Sota ragața pauza, gvac, im hriuro, anu, cheha olimpiada ze, bicio în medalii, sau uite, cred că și mara. Adreu, sota masiurat, rogor picrop, ta hlam, client, cu etnis maștavit, padul marhas. Budi si se tau, bano, mesa ce uge uz lega guaha, rusa e tkoin rog, urep, te ha scoada scoa regionis biceps. Are perspectiva, ma, ci deus. Ki, deus. Te asta, vahla, ce în federație s-a scut, au ieșit buri gatula, asta, nu e la perida, șeizile, bara, ai trei sahla, am bus, sunt rostru, sacartul lui Dan, gamohte, bagi, dobice, vii, romelic, gama, atlepsta, galohare, mera.
ძალიან კარგი. Აი, როგორც მწვრთნელს ისე მინდა შეგიკითხოთ, რა არის მთავარი კრივის მწვრთნელისთვის, იმიტომ რომ ფაქტია ურთულესი პროფესია. Ჯერ ყველაფერს თავი დაანებო, ხო, ამდე ბავშვთან გიწევს მუშაობა, ყველას თანსაკე ფსიქოლოგია და ანუ პედაგოგიკა თავისთავად გამოსაყენებელია და მე მჯერა რომ რა თქმა უნდა ამას იყენებ კიდეც. Თუმცა აი ზოგადად რათვისებები ჭირდება მწვრთნელს, რომ აი ვთქვა, კარგად მიიტანოს ის, რაც ახსნელია და ზუსტად აი ვთქვათ 10-იანში მოარტყას დავალების გადაცემის დროს და თვითონ ჩხუბის დროსაც რა ფუნქცია აქვს? კი ბატონო, აი საინტერესო. აი ზუსტად მაგ პერიოდში ვართ ცოდვანი ჩვენ მწვრთნელები, აი როდესაც რინგზე გადის მოგრივე. აი მაშინ იწყება, მაშინ იწყება ხო ჩვენი ნერვიულობა რა. ახლა მწვრთნელს რა ევალება? ახლა პირველში მწვრთნელს ყველა მწვრთნელმა იცის და ვიცით რა ევალება და როგორ არის საქმე, მაგრამ პირველ რიგში ჯერ ბავშვის უნდა გაათვისნობიერო როგორი ხასიათი აქვს. ბავშვებს უნდა ეხლა საკმაო გამოცდილება, მიდგომა უნდა რა, თავისებური მიდგომა უნდა. მე მყავდა ახლა იყო შემთხვევა ესეთი, რომ მოგრივე იყო ძალიან დიდი მომავალი ჰქონდა ძალიან და ყოფილა უხეში და უზრდელი და რო შეუსორებ წყინს რა, წენდა და ერთი ვაფშე გაიქცა და რა. ახლა შეგინებთ არ შეუგინებია რა, როგორ მომწონდა მაგა. ხო რა, ამ რეჟიმს იმ თავისებური რეჟიმია, როგორც რინგს აქვს თავისი რეჟიმი, ჩხუბს სამი რაუნდი უნდა იმუშაო და არ უნდა გადმოხტი, არ უნდა მიატოვო, ასე არის მწვრთნელთან მუშაობა, ხო, უნდა გაუგო. როგორც სკოლის მასწავლებელი არი, ორიიმდენი ჩვენ გვინდა ნერვები უფრო და ასე ვთქვათ, უფრო მეტი ნერვიულობა ხდება რა. ეს თავისთავად ბატონო მარხაც, აუცილებლად უნდა გკითხოთ ამ ძალიან საინტერესო თემაზეც, რომელსაც ალბათ კიდე მერე შემდეგ გადაცემებში შევეხებით, მაგრამ ერთი რამე არის მე მგონი მნიშვნელოვანი, რომ როდესაც აი მწვრთნელს თქვენ, აი ზოგადად როგორ მწვრთნელს გაქვთ ოცნება, აი როდის ჩათვლით, რომ თქვენი სამწვრთნელო კარიერა ასე ვთქვათ ბოლომდე შედგა, აი რა არის, რა უნდა ხნან თქვენმა აღსდილებმა, ამას რა თქმა უნდა ნაფიქრი რობოტ და როგორ უყურებთ ამ საკითხს? როგორ არა, რა ვიცი, მაგა როგორ გითხრა ახლა, მაგ წუთი ალბათ არ დადგება, რომ მე იმას ვიტყვი, რომ ჩემი ხოთ მაყოფილი ვარ ჩემი მწვრთნელობით მე და ჩემი, ალბათ მოხუცებულობაშიდაც კი სანამ ფეხსები დგომები ლაპი უნდა მქონდეს ხელზე და უნდა ვასწავლო ჩემ მოსწავლეებს და აუხსნა ეს ჩემი სპორტის საქმიანობა. ზოგადად საინტერესოა, რომ აი რას ნიშნავს კრივის კულტურა, ბატონო მახაზე? ერთი შეხედვით, ერთი შეხედვით და ორი კაცი ულტყამს ერთმანეთს. ამის უკან რა დგას ახლა? მე წამიკითხავს, რომ წიგნებშიდაც და ახლა მოკრივებთანაც რომ ისაუბრეთ, ძალიან დიდი კაცობა, დიდი ადამიანობა, რაღაცა დიდი კულტურა. აი რა არის ეს სუბკულტურა, როგორც კრივი, ბატონო მახაზე? ახლა თქვენც რომ ამდენი ხანი შერჩით, რახეთ რაღაც ისეთი რამას დაგატყვევათ, ხო, არ მოგცათ საშუალება, რომ იქიდან წასულიყავით რა, თორე ამ დარწმუნებული ვარ, მაგაზე ბევრად შემოსავლიანი რაღაცებიც არსებობს. რა თქმა უნდა. ხო, აი რა არის კრივის სუბკულტურა, თქვენ როგორ უყურებთ? კრივის კულტურა არის კაცური ზნეობა, ასე ვთქვა რა, აი ქართული სიტყვა სულ არ. როდესაც ახალგაზრდა სწავლობს და ის ისწავლის იმ ორი პირდაპირია თუ ამ შემდეგ რომ ის სხვას აჯობებს იმ ჩხუბში, მეორე ვითარდება, ესე იგი თავში ვითარდება მეორე ეს კოლოფი იმის, რომ მან არ უნდა დაარტყოს. იმან იცის ის, რომ ის მას გაელეგა, გალახავს, ხო, მაგრამ ამასთან ერთად ითმეს ის და მე ახლა თქვენც იცი ექნება და ახლა მაინც ვიღაციდან გაგონილი, რომ სპორტსმენია და დაუთმო. კი, კი ბატონო. გადგება მეორე და მე შენადგილებს ყოფილიყავი, ასე ვიზარდი, არ შეიძლება. ეს არის, ეს არის გრძნობა, როდესაც შენ გახდი მოკრივე ხარ, მოჭიდავე ხარ, თუ რომ ესე იგი, შენ ძლიერი რომ ხარ, ძლიერი მაშინ ხარ, როცა მოითმე. მოითმე. და მაშინ იმ პასუხს არ გაცემ იმ ფიზიკურობით, თორემ ეხლა საწავა სიტყვით და რამე რაღაც ვენა ქართველები ვართ. წესი დადათი არ გვეშლება და ყოველთვის ითმეს და ეს პატარაობიდანვე ვაჩვენეთ ამას ჩვენ. პირველ ხელთან თავს რომ ჩაიცმეს, ან ერთი მოიგებს, ან მეორე, ხო? ორივეს. და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ეს გადაცემა იყო რუსულ არხზე, ახლა ორი თვის წინ ვიყურე, აიგე რომ შედარებები იყო და
ramocțons sportchi. Da, zustat crivi ai gesta, soplu ce din piruloba are, pina liga, adică da, ho, etmeneț, mi da, si sclenez, mi ce etmeneț, da, bolos mi da, da, mai scosnien etmeneț. Esaris? Esigis rigze, munctari, tkuat, munctari, vigața, vigața, zgala, haos, ho, imisic targadatis. Argadatis, aris guari, gaigero, esaris sacme, tu gatsos, da, muazero, heli, gaigero, da, rigze, ești cube, ce mă vadon, da, vigi, vace, hanas, tu gatsos, are un argișlis. Crivis, albat, randenim scola, albat, chiar randenim scola, arse, sa-i rogot, spenli, vadon, ma ha, tu ai romeli scoli, sa se tkuat, olaz didi, pati, vi se meli, zandevit. Scolele ეხლა საქართველოში არის ქუთაის სკოლა, სპორტ სკოლა, თბილისი ახლა რამოდენიმე სკოლებია რა. აი საზღვარგარეთის სკოლებში ბადონ მაგას. საზღვარგარეთის სკოლებში ეხლა როგორ გითხრათ ეხლა იქ განვითარებადი ქვეყანაა და მეტი ფინანსი სადაც არის, იქ უკეთესად არის საქმე. ეს რაღაცა ეს ლათინოსები და ლათინოსები უფრო რაღაცა სისხლში აქვთ ხო მე მგონი თუ აი საიდან სისხლში აქვთ ჩვენზე ადრე დაიწყეს შევიდნენ აქ და არანაკლები გვაქვს ჩვენ და მე მოვა დრო ვიცი რომ ჯერ კავკასიაში საქართველოს დასახელდა მეომრად აი მოჩხობა რო თქვა ქართული მებრძოლი და ქართველი ესე ქართველი დასახელდა კავკასიაში ახლა მე არ ვარ პატარა ხო მოვა დრო და ევროპაში კი არა მსოფლიოშიდაც რაღაცას ვიზავთ ერთი არის ეს შავკანიანები ხო არიან დაბადებულები ისე გაიგერო აქვს ანტანიანია ხო და რამე და ჩვენ ბიჭებს ახლა დაჯე იქ ზაფულში რომ მოუწევთ გასვლა მსოფლიო დარდეო რამე უჭით ის ფიზიკურო ჰაერი იქ შეჩვეული არიან ისინი გაიგე და ალბათ ბრძოლის დროს ერთ-ერთი მთავარი სწორად თუნქვა ხო რაღაცა როგორ უნდა ის სწორად ეხლა უნდა გაანაწილო ეხლა იქ როგორ ფეგურთია შედევა საკეთებს ერთ შენ ყველაფერს აკეთებ იმ პერიოდში და ერთ რაუნდში თუ შენი ენერგია ამოწურე მეორე რაუნდი და მესამე რაუნდი წინ გაქვს და ყოფილა შემთხვევა რომ იგებს ბრძოლას კარგად კარგად ქულები ჩვენივრად ყველა ატყობს მას და ვეღარ გაქაჩა იმით რა ქვია რიხანით რომ თავისი დაუზოგავი ესე არ გაანაწილა ენერგია ერთად და დახარჯა ერთ რაუნდში ორ რაუნდში და მესამე რაუნდში საერთოდ ვეღარ შეძლო ეს საერთაშორისო ამბავზეც ხა ერთი ამბავია ტეხილი ტაისონი ბრუნდება ხო და რა არის 10 წლის მერე რომ დაბრუნდები ხეს კი რაღაც ნოსტალგიას უტვიში ცხოვრობს ხო რომ ანუ ვერ მიდის კაცი სწორი ზანება მაგი მთელი პრესა არის მაღაზი აჭრელებული და ყველა იძახის ასე და ყველა ისე მაგრამ ტაისონი ახლა იყო მოგრივე და არის კიდევაც და დარჩება როგორც მოგრივე მაგრამ მაგი როგორც ახლა გახდა მილიონერი და მილიარდელი ვერ წარმართა თავის საქმე ასე რომ ვთქვა ახლა და შემოაგდა ფულები და დაბრუნდა ახლა იმის მიტო მოდის ხო თორე ახლა რაღაც ტიტული აქვს და სახელი აქვს ვარია და სულ მაინტერესებს ხოლმე ბანო ხაი რობრუნდებიან ახლა და წიგნებშიაც მაგალითად 50-55 წლის პირველი ჩხუბია ხო რანაირად უძლებენ ფიზიკურად ეს 50 წლის ხალხი ხელად დაადგილებს. აი პროფესიონალიზმი აი ამაშია ზუსტად რომ იქ პროფესიონალებში რომ გადა აი გიორგი კანდელაქს აქვს პროფესიონალიზმი ჩამოყალიბებული და დავდივარ ჩვენი ქართველი ბიჭები და რამე და რამე. იქ სულ სვანაერი ვარჯიშებია რა. სვანა. აი იქ უკვე პროფესიონალი ლოხარ იმას ნიშნავს რომ ყველანაირად უნდა შეძლო. აი გარდა იმისა რომ შენ 100-ი 18 წელს ზევით უკვე შეიძლება გადახვიდე პროფესიონალ დიდები ხო ჩვენთანაც დიდებია 18 წელს ზევით უკვე. აჰა. ნებისმიერ დროს შეიძლება თუ ხარ მზად რომ რომ გადახვიდე და იქ გაკაჩო რო თქვათ ასე კი ბატონო, უნდა კონდეს ფული შე. ეს რაღაც მიწის ქვეშა ჭუბები რომ ამას ბევრი ალბათ საერთო არაფერი აქვს ხო? არა, ჩვენთან არა შეხება. ეგ არის რომ უბრალოდ მოკრივეები გადიან იქ და ესენის ფულის გულისთვის რომ ანუ რა თქმა უნდა. ეხა საინტერესოა რა ბატონო ხა ზოგადად საქართველოში რამდენად ეხა რომ ბავშვი რომ შედის სადღაც ხა რადასამალია და ამასაც უყურებს ხო აი თუ თქვათ გაუძლო ყველაფერს ბავშვმა შედგა მოკრივეთ ნუ ჩვენ გვალობაზე ნორმალურ მოკრივეთ არის იმხელა შემოსავალი რომ ოჯახი შენახ მაგალითად ხა ქართულ ფეხბურთში რაც არის ხო რაც მე ვიცი და ზარაერთ სპორტში კიდე ხო საკმარისია ძლივს იმისთვის რომ ოჯახ შეინახო და აქ როგორ არის ხა რამდენად შემოსავლიადია თუ შენ ყველაფერს გაუძლებ თქვათ ეხლა ამ ეტაპზე ჩვენთან ეგ არის როგორ არის იცით
Pata, scolandeli, asta e, ca ahtem, soplio, campion, honorari, arari, mișonul, arat se vede. Ai, didep și nu gada, hoada, uke, zevit, uke, uke, pultanari, dacă și revul, da, honorari, țarista, avistava. Zahankargi, ahla, ratkom, da, este suda, șekekit, hot, vadă, mă rog, tu ai saporeli mucrive, la rumelița, e cueni. Dar ceva să poți bucuri, dar nu mi se măcuzon tuzomot, da, imazi. Dia, pavșo bidean, Iko Daris, Muhammed Ali. Muhammed Ali, ha. Ringis, moțegva vera. Da, zahanxi da dugure, pahal mi-a xlam ispil mizda. Erti eseti sari, kadri, ortabzola sa darem, scubobs gaige da. Gaat arefs, gaut arefs, dar tvas mozina andreges. Da, șemutrial deba modis dam, sagi șemuli, sa referi, jahedan gaige. Da, rachtebo, Mitrial dio, da, hel sa anici ne, se șehedos ca si, are zir sa gdi, e vermo, e azi se ise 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 daie se mazi, mozina andreges. Am sahipato bistema sunda șeve hoba, da, mahas. Ai, ha, tota, zahan traumatului sportia, gasagebia, a ta isiți gasa gebia rot cu ai veșețului abimați da. Ramdina tu cu ai tațului am mocrive, cu ați zăuge șelba cați da în gaile cu se haho. Albat sa medicină sper oții cu ea mobilize bul dar o gorte, doar Handa ha șelba da cați si au încrep. Ugașorul scoală cu vertebra, vega dar ceva o escați, ora da mele gamova, dar albat. Țan, al doilea zid, gaz, zogadat, clipsi, sa zvoare, clipsi, alot medicina. Tiah, tiah. Tiah, ce nu trebuie să fie dar debahol me, hladar, asta, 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 ahali, ahali, șemodis, medicinis, cutritic, helze, bintebi, are specialul, șemovi, da, ugero, sirbile, condes, da, se șem, da, șem, da. Ehla, mă cuvarul, le bidan, romdavic, hot, ძალიან დიდი ყურადღება ექცევა. Ჩვენ აი თუნდაც სკოლაში მოგვივა დებულება, იქ ყველაფერი არის განსაზღვრული, ჩამოწერილი რა კრიტერიუმებს უნდა ექვემდებარებოდე და რამე და ბოლოში იქ წერია განაცხადი ყველა იმაზე მოკრივეზე, ყველა მოკრივეზე ექიმის ბეჭდით. შემოწმება. აბა იქ რო ჩავდივარ ჩვენ იქ თავარი მსაჟი იმას რო ჩაიბარებს, თუ რომელიმე გუნდის წარმომადგენელს არ ეხნა ის Ar da ișueba și jurivaz. Da, i-i cu ghide mobilizebulia, sa srapo, sa medicină, federația, ce nu e chimicos. Da, ce nu s-au atare, zesta pun și sport scolist e chimicos, ce nu e ghide, kerzo, da, mo, ca să zista. Asta e ro, oala peri. Isiaro, ar da. Ce nu. Dacă nu e vorba de bașiaris, ura de visenci. Rabit, vă dau un hat, mi-e gunit o sau vreau, tu vreau cu arda amater, de trame, să am cu arda. Ara, pers, ce mă batonom, mi-e ima stau amate prom, ce în sportul și scolis, sunt el masa lui Lubivat, mi-e da, adloba utra, ce în director. Ძალიან დიდი მადლობა მინდა, ძალიან ყურადღებით არის ყველა სპორტისკენ მე არ გამოვყოფ რო კრივისკან არის და რამე ბატორი ანზორი სალაძეს და მე მინდა ამ შემთხვევით ვისარგებლე ახლა და როცა დავიწყებთ ამ მეცადინეობას და რამე საერთოდ რომ კრივი ვიჭებთან გვაქვს და გოგონების ჯგუფი მინდა გავხსნათ. შეიძლება, ხო ანუ შეიძლება, კი, უკვე ფედერაციამაც დავალება მოგცა უკვე და ყველა რეგიონს ხალხს რომ გოგონების კრივი უნდა აღორძინდეს. კი, სხვათა შორის ჩვენ ახლა არ ქონდა ეს მოწყობილი ისე რომ გასახდელი და რაღაც და არიან სურველები გოგონები ძალიან ბევრი და იმედი მაქვს რომ რა ვიცი ვიც ჩვენ გადაცემას ახლა იყურებს იქნება დაინტერესებული ბატონო და მე მშობლებს მინდა მოუწოდო ახლა კიდო რომ დაჯე ბიჭი მოყავთ გაიგე და მინდაო კრივში მოიყვანო მაგრამ ცხვირი გაუფუჭდებაო გაუტყდებაო და ესეთ რაღაცა გამორიცხული ახლა ცხვირის გაყდომა აკდომა 1001 გაიგე სადღაც და თორე ცხვირი თავისებურა შეიძლება ისედაც გაგიდგდეს ქუჩაში ხო ქუჩაში რაღაცა მოხდეს რა თქმა უნდა და გოგონებზე გვაქვს აქცენტი ძალიან დიდი, იმიტომ რომ მსოფლიო პირველები ტარდება, გაიგე და ფიზიკურად ცოტანი არიან, გაიგე და უფრო მეტი ჩემპიონი, იოლი გახდება, ხო, იოლა ჩემპიონი, ჩემპიონი. არ შემიძლია არ სანამ დამამთავრებს, ბატონო, არ გითხოთ ახლა ამ პანდემიამ ყველა შეაფერხა, ახლა დარბაზე სავარჯიშო პროცესი მე როგორც ვთქვი, ჯერ კიდე დარბაზებს ვერ მიდის. ანუ როდიდან ამ ფედერაცია რაღაცა ხوار გვაიმედებენ, რომ როდიდან გვეშველება, ასე თქვა ეს. ფედერაციები მაგას ვერ გვაიმედებენ ჯერჯერობით ჩვენ, იმიტომ რომ ფედერაცია იქვე არის თბილისში და ის რასაც ბრძანებს ჩვენი და ჯანდაცვის მინისტრი და სამინისტრო ისე მოიცევა ყველა და
Ara, ჩვენ გარეთ ღიაცის ქვეშ სულისე არა ვართ ახლა გაჩერებული. ხო, ვინც არის ახლა ის გამორჩეული სპორტსმენი და რაღაცა, იმან იცის თავი საქმე დავალებო აქ მიცემული და რო არ გაჩერდეს. რო არ გაჩერდეს, ხო, და აი კროსებს აგეთებენ, რამე და რამე და ახლა მე მგონი გაიშვებს ახ სექტემბრიდან და იმედია, რა ვიცი. იმედია და ნავხოთ ახლა როგორი იქნება. აა, პარტნიორულ ტელემაყურებლებო, რა ვიცი, მე მგონი ამ უწურავი საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. მე მინდა დაგემშვიდობოთ და გეტყვით, რომ აგვისტო შუარიცხვებამდე თქვენი მონამორჩილი ამ გადაცემას, ასე ვთქვათ, წაიყვანს მხოლოდ აგვისტო შუარიცხვების შემდეგ, როგორც ყველა ადამიანს, მას აჭირდება ორკვირიანი დასვენება და ახალი ძალებით, შემოგიერთებით, ახალი იდეებით, საინტერესო იდეებით, ნამდვილად არ მოგაწყდეთ და უღრმესი მადლობა, ბატონო მარხავს, თქვენ მინდა გითხრათ უღრმესი მადლობა ამ დროის გამოყოფისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ იგივე ტურნირები იქნება და სხვადასხვა სიახლეები, ყველაფერს ძალიან ოპერატიულად მივაწვით ჩვენი ტელეკომპანიის მაყურებელს. დიდი მადლობა და დიდი მადლობა.